განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბრებში შევეხეთ წმინდა კლიმენტე რომაელის, ასე ვთქვათ, ავთენტურ შრომას, რაზეც არავითარი ეჭვი არ არსებობს, რომ ნამდვილად მისია ეპისტოლეს კორინთელთა მიმართ. მაგრამ რამდენადაც სპეციალურ კვლევაში და ძველთაგანვე საეკლესიო ლიტერატურაში ფიგურირებს კიდევ ერთი ეპისტოლე კორინთელთა მიმართ კლიმენტე რომაელისა, შესაბამისად პირველ მათგანს, ესე იგი ჩვენს მიერ ზემოგანხილულს ეწოდება პირველ დღეისათვის და კარგახანი ესასია, პირველი ეპისტოლე კორინთელთა მიმართ და ის ეპისტოლე, რომელსაც ახლა განმიხილავთ, ეწოდება მეორე ეპისტოლე. კლიმენტე რომაელის მეორე ეპისტოლის შესახებ აზრთა დიდი სხვადასხვაობა. ტექსტობრივად ეს ეპისტოლე პირველთან ერთადაა შემონახული. ჩვენ ვახსენეთ ორი ხელნაწერი, ერთი მეხუთე საუკუნის ცნობილი ალექსანდრიული კოდექსი, მეორე მეთერთმეტე საუკუნის 1056 წლის იერუსალიმის საპატრიარქო ბიბლიოთეკის ხელნაწერი, რომელაც შემოგვინახა ჩვენ, როგორც ვიკითხარით, პირველი ეპისტოლე და აგრეთვე სირიული თარგმანის შემცველი ხელნაწერი. სამივე ხელნაწერი იმ პირველ ეპისტოლესთან ერთად შეიცავს მეორესაც, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, მსგავსადვე კორინთელებისადმია მიმართული. და თუმცა ამასაც ეპისტოლე ეწოდება მეორესაც, მაგრამ უკვე კარგახანია, გარკვეულია, რომ თავისი ფორმით ეს უნდა იყოს არა იმდენად ეპისტოლე, არამედ უფრო ჰომილია, ანუ ქადაგება. და მრავალი მკვლევარი კლიმენტე რომაელის ეგრეთ წოდებულ მეორე ეპისტოლეს კორინთელთა მიმართ სინამდვილეში უწოდებს უძველეს ქრისტიანულ ჰომილიას. ტექსტიდან აშკარაა, რომ აქ ჩვენ საქმე გვაქვს ეგლესიაში მრევლის წინაშე წარმოთქმულ სიტყვასთან. ამას ხატყობს განსაკუთრებით ამ ეგლესიის მეჩვენებელი თავის მესამე მუხლი, სადაც ასეთ რამეს ვკითხულობთ: ამგვარად ძმანო, ჭეშმარიტი ღვთის სიტყვების შემდეგ, ესე იგი ჭეშმარიტი ღვთის სიტყვები აქ გულისხმობს ძველი და ახალი აღთქმის საკითხავებს. ძველად ქადაგება, ჩვენ ამაზე ადრეც ვისაუბრეთ, დაწესებული იყო კათაკმეულთა ლიტურგიის დამთავრებისას, ვიდრე მართალთა ლიტურგია დაიწყებოდა, ესე იგი მთლიანი ლიტურგიის შუაში. როდესაც კათაკმეულები ტაძრიდან უნდა გასულიყვნენ, ვიდრე ტაძრიდან გავიდოდნენ, ისინი მოისმენდნენ ქადაგებას და მერე ხდებოდა მათი ტაძრიდან გასვლა. იმიტომ რომ ეს ქადაგება მათაც უნდა აღექვათ და რწმენაში უნდა გამტკიცებულიყვნენ. ამიტომ არის ამ სიტყვებში თქმული, რომ ჭეშმარიტი ღვთის სიტყვების შემდეგ, ანუ ძველი და ახალი აღთქმის საკითხავების შემდეგ, გიკითხავთ მიამ შეგონებას, ანუ საუკვე ქადაგებას წარმოთქვამ თქვენ წინაშეო. რათა სმენა მიაპროთ ყველაფერ იმას, რაც აქ წერია და ამით იხსნათ, როგორც თქვენი თავი, ისე თქვენთან ერთად თქვენი მქადაგებელიც. ჯერ თვითონ სიტყვა რომ პირდაპირ წერია მქადაგებელი, ესეც საყურადღებოა, მაგრამ მკვლევართა შორის ნაკლები ყურადღება ექცევა იმ ფაქტს, რომ თვით კლიმენტი მკვეთრად გახაზავს წაკითხვას: გიკითხავთ მე ამ შეგონებას და მერე ქვემოდან, რაც აქ წერია, ამას ყველაფერს მენა მიაბროთ. ეჭვი არაა ჩვენი აზრით, თუ ქადაგებაა ეს ძეგლი, ეს მეორე ეპისტოლე და წოდებული ძეგლი, თუ ქადაგებაა მართლაც კლიმენტის, როგორც ჩანს, ეს ქადაგება დაწერილი ჰქონდა წერილობითად და მრევლის წინაშე კითხულობდა და შემდეგ მან ეს თავისი ქადაგება გაუგზავნა კორინთოს მრევლს და რამდენადაც გაუგზავნა, შესაბამისად მასაც სავსებით ბუნებრივია, რომ ეპისტოლე ეწოდა. ვფიქრობ, აი ეს განმარტება ერთადერთი სარწმუნო ამ ეპისტოლესთან დაკავშირებით. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, აქ რაც ციტატას მოიტანეთ, ეს ციტატა ეჭვიდანად ცხადყოფს, რომ ხსენებული შრომა ქადაგების სახით არის წარმოთქმული ეკლესიაში საღვთო წერილის შესაბამისი საკითხავის შემდეგ. და მართლაც ახლა ფილოლოგიურმა ანალიზმაც ცხადყო, რომ აღნიშნული შრომის სტილი არ არის საკუთრი მწიგნობრული, ანუ ლიტერატურა, ესე იგი წმინდა მქადაგებლურია და დიდად სხვაობს კლიმენტის პირველი ეპისტოლისგან. ეს მომენტი, რომ სტილურად განსხვავებულია ერთი მეორისგან კლიმენტის პირველი ეპისტოლე და მეორე, მკვლევართა შორის ეს გახდა მთავარი საყრდენი იმისა, რომ აღნიშნული მეორე ეპისტოლე საეჭვო ძეგლად გამოეცხადებინათ და კლიმენტისათვის აღარ მიეკუთვნებინათ, ფსევდო კლიმენტინულ ძეგლად დაესახათ. ეს გახლავთ ერთადერთი არგუმენტი, კვლავ აღნიშნავთ. ამ არგუმენტის საწინააღმდეგო მრავალი მომენტია, ჩვენ სხვა დროსაც აღნიშნავთ ამას, მაგრამ ახლა ყველაზე უფრო აუცილებელია არგუმენტები რა გახლავთ, ესე იგი რომ ეს ძეგლი ნამდვილად კლიმენტისეულია. პირველი და უმთავრესი არგუმენტი გახლავთ ის, რომ აღნიშნული მეორე ეპისტოლეს პირველ ეპისტოლესთან ერთად ნამდვილად კლიმენტისეულად არის მიჩნეული მოციქულთა კანონების 95 კანონის მიერ. ამ კანონში, ამ 95 კანონში, როდესაც ახალი აღთქმის წიგნებია ჩამოთვლილი, ახალი აღთქმის წიგნებშივე, ესე იგი ახალი აღთქმის კანონშივე არის ორივე ეპისტოლე ხსენებული. ამრიგად მოციქულთა კანონები ეს უდიდესი ისტორიული დოკუმენტი ვიდასტურებს, რომ უძველესი დროიდანვე კლიმენტის ორივე ეპისტოლე ახალი აღთქმის კანონში შედიოდა და ორივე ეპისტოლე მას ეკუთვნოდა. ჩვენ აღარ მოვაოთ სხვა ამგვარ წყაროცნობებით არგუმენტებს, მოძღვრებითი თვალსაზრისითაც
განუყოფლობა პირველი ეპისტოლისგან და ის ფაქტი, რომ სტილურად განსხვავებული ეს ორი ძეგლი მხოლოდ მაშინ იქნებოდა განამწყვეტი მნიშვნელობისა, ორივეს თხზულება, რომ ერთი ჟანრის ყოფილიყო. სტილს მართლაც აქვს დიდი მნიშვნელობა ამ თუ იმ ძეგლის ატრიბუციის, ესე იგი ავტორის განსაზღვრის საქმეში, მაგრამ სტილს განამწყვეტი მნიშვნელობა მხოლოდ მაშინ აქვს, როდესაც ერთი ჟანრის თხზულებებზე გვაქვს საუბარი. კარგად არის ცნობილი, რომ საეკლესიო ლიტერატურა ჟანრობრივად, როდესაც განსხვავდება თითოეულ ჟანრს, თავისი სტილიც აქვს. ჩვენ ამაზე როდესაც ჟანრობრივ მიმოხილვას ვაკეთებდით, მაშინაც ვისაუბრეთ. თითოეულ ჟანრს აქვს თავისი სტილი და ერთი და იგივე ავტორი, როდესაც ვთქვათ, ეგზეგეტურ შრომას წერს რაიმე საკითხზე, მაგალითად ბიბლიური ექვსი დღის შესახებ, და იგივე ავტორი შემდეგ ამავე საკითხზე წერს გადაგებას, ანუ ჰომილეტიკური ჟანრის ძეგლს გვაწვდის, რა თქმა უნდა, ეს ორი ძეგლი დიამეტრულად იქნება განსხვავებული ჟანრობრივად, იმიტომ რომ ჰომილიის სტილი სხვა არის აბსოლუტურად, ნამდვილი ეგზეგეტიკური სქოლიასტური, ანუ განმარტებითი ხასიათის ნაშრომის სტილი, რა თქმა უნდა, სრულიად სხვა. როდესაც ერთი და იგივე ავტორი ფილოსოფიურ შრომას გვაწვდის, ფილოსოფიურ დოგმატურ შრომას გვაწვდის, მაგალითად წმინდა კირილე ალექსანდრიელი, როდესაც ის გამოკვეთილად დოგმატურ შრომას გვაწვდის ჩვენ, მაგალითად ყოვლადწმინდა სამების შესახებ მისი ცნობილი საუნჯე, და იგივე კირილე ალექსანდრე, როცა ქადაგებას წარმოთქვამს და ამ ქადაგებას წერილობითაც წარმოგვიდგენს აღდგომასთან დაკავშირებით, ეს ძეგლები, რა თქმა უნდა, ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად განსხვავდებიან. ასე რომ სტილში სხვაობა მრავალ მოძღვართან არის დადასტურებული, როდესაც საქმე სხვადასხვა ჟანრის ძეგლებს ეხება. ჩვენ რომ ეს ორი ძეგლი, რომლებზეც საუბარია, ერთი ჟანრისა კონდეს, მაშინ აღნიშნული არგუმენტი ანგარიშ გასაწევი იქნებოდა. მაგრამ იმავე მკვლევართა მტკიცებით სრულიად აშკარაა, რომ ეგრეთ წოდებული მეორე ეპისტოლე კორინთელთა მიმართ სინამდვილეში ჟანრობრივად არის ქადაგება, ჰომილია და არა ნამდვილად ეპისტოლე. მაშინ როცა ეპისტოლეს თავისი სტილი აქვს, ხოლო ჰომილიას მრევლის წინაშე წარმოთქვის, რა თქმა უნდა, თავისი. ხოლო თუ რატომ ეწოდა ამ უკანასკნელს ეპისტოლე და არის თუ არა ეს ცნობილება, რომ მას ეპისტოლე ეწოდება, ამაზე რაც თქვით, ის უნდა გავიმეოროთ. ეპისტოლე ეწოდება ამ ძეგლს, რა თქმა უნდა, არანაირად ცნობილება არ არის, მაგრამ ეს ეპისტოლე ეწოდება მისი ჟანრის განსაზღვრას არ ნიშნავს, ესე იგი ის ეპისტოლარულ ჟანრს ამის გამო არ მიეკუთვნება. ჩვენ ადრეს აღნიშნავდით, რომ საეკლესიო ლიტერატურის უდიდესი ნაწილი ფორმობრივად არის ეპისტოლის სტილში, რომ თუნდაც ფილოსოფიური ეგზეგეტური შრომები ვიღაცისადმია გაგზავნილია უცილებლად და ფორმით ეპისტოლია ეს. რამდენადაც ადრესატი ხავს და წინა შესავალი შეიძლება იყოს, მაგრამ შრომა, რა თქმა უნდა, ეპისტოლარული არ არის და ნამდვილად ეპისტოლარული და მიწერმოწერი თხზულებისგან ამგვარი შრომა დიდად განსხვავდება. მაგალითად ისეთი გამოკვეთილად საღვთისმეტყველო თხზულებაც კი, როგორიცაა გრიგოლ ნოსელის შრომა ადამიანის შექმნის შესახებ, აი ეს ვრცელი შრომა კვლავ აღნიშნავთ გამოკვეთილად ფილოსოფიური საღვთისმეტყველო და ტერმინოლოგიური შრომა, ფორმით ეპისტოლია, იმიტომ რომ გაგზავნილია თავის ძმისადმი პეტრე სებასტიელისადმი და პატარა შესავალიც ახლავს ამასთან დაკავშირებით. მაგრამ რა თქმა უნდა, ნამდვილი ეპისტოლარული შრომისგან ეს ძეგლი იმავე გრიგოლ ნოსელის ეპისტოლებისგან, მისგან ეპისტოლებიც ამოგზავნილი, როგორც ადრე აღნიშნავდით, მკვეთრად განსხვავდება და მკვეთრად იმიჩნება. თუმცა ეპისტოლე წოდება სავსებით ბუნებრივი, იმიტომ რომ ფორმით ამგვარია. ამრიგად კლიმენტი რომაელის მეორე ეპისტოლე კორინთელთა მიმართ ეპისტოლეც სავსებით შეიძლება იქნეს წოდებული, რამდენადაც ასეთია ვითარება ფორმობრივი ამ ძეგლთან დაკავშირებით, მაგრამ ესაა მხოლოდ ფორმობრივი განსხვავებით პირველი ეპისტოლისგან, რომელიც ბუნებითადაც ჟანრობრივადაც ეპისტოლეა. ხოლო ამ მეორე ძეგლს თუ ეპისტოლე რატომ ეწოდა, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. ნეჭვი არ არის, რომ ეს ქადაგება, ეს ჰომილია კლიმენტიმ წაიკითხა მრევლის წინაშე, რომის ეკლესიის მრევლის წინაშე. აშკარად წერია იქ, რომ გიკითხავთ ამ შეგონებას და რაც აქ წერია გულისხმა ხავითო, და რამდენადაც კლიმენტი რომაელის შრომებს პირველ რიგში სწორედ კორინთოს მრევლი ეწაფებოდა და როგორც აღნიშნეთ, იქ მისი პირველი ეპისტოლე იკითხებოდა დღესასწაულებზე, კორინთოს მრევლისადმი მიწოდებული იქნა თავისთავად ხადია ეს მეორე ეპისტოლეც, რომელიც ასევე შეგონებითია, და ორივე ეს ეპისტოლე, როდესაც გვერდი-გვერდი ნახებოდა კორინთოს არქივში, რა თქმა უნდა, ეს მეორეც ფორმობრივად ასევე ეპისტოლეც წარმოჩნდა. მაგრამ ჟანრობრივად რამდენადაც ის ეპისტოლე არა, ამ შემთხვევაში ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ვერ იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობისა სტილში სხვაობა. აღნიშნავთ იმასაც, რომ ამ მეორე ეპისტოლეში უწოდოთ მას ასე, თუმცა კვლავ აღნიშნავთ, რომ აქ მხოლოდ ფორმალურ მხარეს გულისხმობთ, თუმცა ჟანრობრივად ის ჰომილია. მეორე ეპისტოლეში კორინთელთა მიმართ საყურადღებო ალბათ, რომ ციტირებულია ერთ-ერთი აპოკრიფული ძეგლიც, კერძოდ ეგვიპტელთა სახარებაც, და ეს ადასტურებს იმას, რომ ამ დროისათვის ჯერ ეს აპოკრიფი არსებობდა და მეორეც დამადასტურებელი გახლავთ კვლავ იმისა, რომ ეკლესიის მოძღვარნი თუ კი რამ
გაუკუმართების გარეშე და შეყრილობის გარეშე დარჩენილს ხედავდნენ რომელიმე აპოკრიფში, იმოწმებდნენ კიდეც მას დადებითი კუთხით. ესე იგი, გამრჩეველობა ეკლესიური თვითონ აპოკრიფებთან მიმართებით და არა ის, რომ ხელაღებით უნდა იქნეს მთლიანად მთელი ტექსტი აპოკრიფისა, ამ ციტატის მიხედვით, რაც მეორე ეპისტოლეშია მოტანილი, ვფიქრობ სავსებით, ესე იგი, თვალსაჩინოა. შეიძლება და აღვენიშნა ისიც, რომ ერთ-ერთი უდიდესი პატროლოგი ამ შემთხვევაში ხარნაკი თვლიდა, რომ მეორე ეპისტოლე წოდებული ქადაგება სინამდვილეში თითქოს რომის პაპის სოტერიუსის, რომელიც მეორე საუკუნის 60-იან 70-იან წლებში პაპობდა, 166-174 წლებში, აი ამ პაპის სოტერიუსის მიერ კორინთელთათმი მიწერილი ეპისტოლე უნდა იყოს. ის ასე თვლიდა, რომ კლიმენტე რომაელმა, როდესაც ეპისტოლე გაუგზავნა კორინთელებს, მოგვიანებით პაპმა სოტერიუსმაც ასევე გაუგზავნა ეპისტოლე კორინთელებს. ამ უკანასკნელ ეპისტოლეს, ესე იგი სოტერიუსის ეპისტოლეს, კორინთელთადმი ჩვენამდე არ მოუღწევია, მაგრამ ზემოხსენებული დიონისე კორინთელი, რომელიც ჩვენ გვაუწყებს იმის შესახებ, რომ კლიმენტე რომაელის პირველი ეპისტოლე იკითხებოდა კორინთოს ეკლესიაში, იგივე დიონისე გვაუწყებს ამ ფაქტზე, რომ სოტერიუსმა ეპისტოლე გაუგზავნა აგრეთვე კორინთელებს. თუმცა ეს თვალსაზრისი მკვლევართათვის დღეისათვის ისაღები არანაირად არ არის, რადგანაც როგორც აღვნიშნეთ, თვით ეს ძეგლი ჟანრობრივად ეპისტოლეს არ წარმოადგენს. ეს ძეგლი, ვფიქრობთ, ქართულად აუცილებლად უნდა ითარნოს, ცალკეული მნიშვნელოვანი ნაწყვეტები გამოაქვეყნეთ, მაგრამ მთლიანობითი გაცნობა მსმენელისგან და მკითხველისგან ამ ძეგლისა დიდად სასარგებლო იქნება. მიუხედავად ისა, რომ საკმაოდ ზოგადი ხასიათისაა ეს ქადაგება, დოგმატურად განსაკუთრებით საინტერესოა, რომ აღნიშნულ ქადაგებაში ასეთ ადრინდელ ძეგლს, ესე იგი, ხაზგასმულია მაცხოვრის ღმერთობა და კაცობა, ანუ იგივე ორბუნებოვნება. რადგან იქ პირდაპირ რა თქმული, ძმანო, ჩვენ უნდა ვაღიაროთ იესო ქრისტე ღმერთად, ცოცხალთა და მკვდართა მსაჯულად. ეს ერთი მისი ღმერთობის წარმოჩინება და ესეც უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დროისათვის კლიმენტე რომაელის და უფრო მოგვიანებითაც, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ მაცხოვრის სრული ადამიანობა დგებოდა ეჭვის ქვეშ, როგორც ეს მონოფიზიტებთან, არამედ მისი ნამდვილი ღმერთობაც, როგორც ეს არიანელებთან იყო. ამიტომ ღმერთობა მაცხოვრისა აი ამ უადრესი ძეგლითაც სავსები თვალსაჩინოთა დასაბუთებული და ამის ფონზე ადვილი გასაგებია, რაოდენ დიდი სიცრუე იყო თავის დროზე არიანელთა, ესე იგი თავის დროზე გულისხმობთ მეოთხე საუკუნეში არიანელთა ასეთი კადნიერი საუბარი იმის შესახ, რომ თითქოს მთელი წინარე ტრადიცია იესო ქრისტეს ქმნილებად მიიჩნევდა და არა ღმერთად. მაშინ როცა აგერ უადრეს ძეგლში საკუთრივ საღვთო წერილზე რომ არაფერი არ თქვა, საეკლესიო ლიტერატურის უადრეს ნიმუში პირდაპირა მაცხოვარი ღმერთად და ცოცხალთა და მკვდართა მსაჯულად, ბუნებითი მსაჯული, რა თქმა უნდა, ყოველთვის ღმერთი გახლავთ. ამავე ქანდა ეს ღმერთობა, ახლა ადამიანობა მეცხრე თავშია, კერძოდ ეს ყველაზე მკაფიოდ გამოხატული. თუ კი ქრისტე უფალი ჩვენი და მხსნელი განხორციელდა, ესე იგი ადამიანი, და მოგვიწოდა ჩვენ, ამდენად ჩვენს ამავე ხორცით მივიღებთ ჩვენს საზღაურს. აქ არის ძალიან ღრმა სწავლება, ჯერ იმის შესახებ, რომ მაცხოვარი ჭეშმარიტად განხორციელდა და რამდენადაც აი ჩვენი ხორციელება მისადაგებულია მის ხორციელებასთან, სავსებით აღსაქმელია ფონი რაცა ამისა, რომ მაცხოვრის ხორციელება იგვარივია ზუსტად, როგორიც ჩვენეულია ოღონ ცოდვის გარეშე. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამავე მუხში იმაზე ხაზგასმა, რომ ჩვენ საზღაურს ამავე ხორცით მივიღებთ. ეს აზრი მოგვიანებით ზოგიერთ განშტოებაში ქრისტიანული საზოგადოებისა ძალიან დამახინჯდა და ამ დამახინჯების შედეგად მივიღეთ ისეთი გაუგუმართება, როგორცა ქილიაზმი, ანუ მილენარიზმი, ანუ მოძღვრება იმის შესახებ, რომ თითქოს საყოველთაო აღდგომამდე ჯერ აღდგებიან მხოლოდ წმინდანები, ზუსტად იმავე ბიოლოგიურად ხრწნადი და ტკივილგანწნელი სხეულით, რითაც ისინი ამ ქვეყნად იყვნენ, ანუ იგივე სხეულით, რითაც ლაზარე აღდგა, ასეს ერთ-ერთ საუბარში ჩვენ განვიხილეთ ეს საკითხი, და მართალია ნების გარეშე, რამე გადაჭარბების გარეშე, მაგრამ მაინც ხორციელ სიამოვნებებს მიიღებენ ისინი 1000 წელი იერუსალიმში მაცხოვართან ერთად იმეუფებენ და ამის შემდეგ მოხდება თითქოს საყოველთაო აღდგენება. ესაა ქილიაზმი. და ქილიაზმი სწორედ ამას ეყრდნობოდა, რომ ეკლესია ასწავლის ჩვენ იმავე სხეულით მივიღებთ საზღაურს. მათ ეს ბუკვალურად გაიგეს, რომ დაცემულ მდგომარეობაში, როგორიცაა ჩვენი სხეული, ესე იგი ბიოლოგიური ხრწნადობის მქონე, ტკივილგამცნობისა და ბიოლოგიურ სიამეთა განცდის მქონე, სიგულისხმება ამავე ხორცით საზღაურის მიღებაში. სინამდვილეში, როდესაც ეკლესია ასწავლის, რომ ჩვენ იმავე სხეულით მივიღებთ საზღაურს, აქ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ რაიმე ახალი სხეული კი არ შეგვექნება აღდგომის შემდეგ, კაცობრიობის აღდგინების შემდეგ, ჩვენი სული რაღაცა ახალ და უკვდავ სხეულს კი არ შეუერთდება, არამედ ჩვენივე მოკვდავი, დაშლილი, გახსნილი სხეული აღდგება, ანუ იგივე სხეული აღდგება, ოღონდ განახლებული, ოღონდ გაუხრწნელებული, გაუკვდავებული, ანუ ცოდვამდელი.
Segi scheuli ჩვენი აუცილებლად იგივერჩება, მაგრამ არა იგივე თვისებებისა, როგორც ეს დაცემულობაში იყო. Კაცობრიმა სხეულებრივმა ბუნებამ ეს ცვალებადობანი განლო, რომ ცოდვამდე მდგომარეობაში ის იყო ბიოლოგიურად უხრწნელი, ბიოლოგიურად დაუშლელი, ბიოლოგიურად ტკივილგანუცდელი და ხრწნადის სიამეთა ვერ მიმღები და არ მიმღები. Anu uchtzneli, anu sulieri scheuli, rogorc amas Pavle Mociculi amobs, am sulierebis im martmanedebluri gagebit, razde chven ertet saobarshi tslat vimshelet. Esegi ai es mdgomareoba khonda adamianis scheulebri bunebas, tsodvam es qoveliwe gaaugugmarta, ukdaoba adamianuri scheulisa mokdaobat gardakna, uchtzneleba khrtsnadobat da biologiuri daushleloba, biologiur dashladobat gardakna. Es meore datsemulobiti etapi da shemdgom matskhorisgan klav aghdgineba. Magar rogorc is datsemuli scheuli იგივე სხეული ადამიანისა, რაც მას სამოთხეში ჰქონდა, მაგრამ თვისობრივად გაუგუღმართებული, თორემ სხეული იგივეა, ასევე, როდესაც კაცობრიობა აღდგება, აღდგება ყველა ადამიანი პირველად იმავე სხეულით, რაც მას ამ ქვეყნად ჰქონდა, ესე იგი იგივე სხეული, ოღონდ ეს სხეული იმავე თვისებებში, იმავე გაუგუღმართებაში აღარ იქნება, იქნება იმ ცოდვამდელ, ანუ უცოდველ მდგომარეობაში აღდგინებული. Ამას ნიშნავს კლიმენტის სიტყვები, რომ ამავე ხორცით მივიღებ ჩვენ საზრდო და არა იმას, რომ თითქოს ამავე დაცემული თვისებების მქონე სხეულით იქნებით აღდგინებაშიც, როგორც ეს ქილიასტებს ესმოდათ. ამავე ქადაგებაში მაცხოვრის განკაცების კაცმოყვარული მიზანით სავსებით გამოკვეთილია. ეს კერძოდ პირველი თავის მეშვიდე მუხლია, სადაც თქმულია, რომ ღმერთმა, რადგანაც შეგვიბრალა ჩვენ, გვაცხოვნა კიდეც და აღიძერა რა თანაგრძნობით, როდესაც იხილა ჩვენი მკვიდრობა ცდომისა და დაღუპვის წიაღში, სასოწარკვეთილებს მოგვევლინა ძე. ამ წმინდა კლიმენტე მაცხოვარს უწოდებს უკვდავების წინამძღვარს, რომლის მიერაც მამა ღმერთმა ჭეშმარიტება და ზეციური ცხოვრება გაგვიმჟღავნა ჩვენ. Და დავძენთ იმასაც, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი აღნიშნული ძეგლი განსაკუთრებით ეკლესიოლოგიური თვალსაზრისით გახლავთ, იმიტომ რომ ამ ძეგლის ავტორისთვის ეკლესია არსებობდა სულიერი ეკლესია მზისა და მთვარის გაჩენამდე და იგი იყო უხილავი. ამჟამად კი, ესე იგი ძეღმერთის განკაცების შემდეგ, იგი ხორციელი გახდა, ანუ ხილული გახდა და სწორედ ეკლესიაა სხეული ქრისტესი და აგრეთვე მისი ძალი, ჩვენ კი შვილნი. ერთად ამ ძეგლში ვკითხულობ, რომ ეს გახლავთ მე-14 თავის პირველი მე-4 მუხლები, რომ ასე რომ ძმანო, თუ კი აღვასრულებთ ღვთის ჩვენი მამის ნებას, მივეახლებით იმ პირველ ეკლესიას, სულიერს, რომელიც შეიქმნა უწინარეს მზისა და მთვარისა. უმჯობესია ჩვენთვის, რომ შეუერთდეთ მაცოცხლებელ ეკლესიას, რათა ვცხონდეთ. ფიქრობ, არა ხარ თუ მეცარნი იმისა, რომ ცხოველი ეკლესია არის სხეული ქრისტესი, რადგანაც ამბობს წერილი: ქმნა ღმერთმა ადამიანი მამაკაცად და დედაკაცად. აქ საყურადღებო ამ ბიბლიურ მუხს როგორც სახეობრივად განმარტავს ავტორი. მამაკაცი ეს არის ქრისტე, ხოლო დედაკაცი ეკლესიაა. წინასწარმეტყველთა და მოციქულთა ბაგეები გვმოძღვრავს, რომ ეკლესია გაჩნდა არა ახლა, არამედ დასაბამშივე და უკანასკნელ ხანს ეს ეკლესია ჩვენს მხსნელად მოგვევლინა. ანუ ეკლესია, რომელიც სულიერი იყო, ხილული გახდა იესო ქრისტეს სხეულად. ამით ის გვეუწყა, რომ თუ კი ვინმე ჩვენ გვანგანი შეურყვნელად იცავს თავის სხეულში ეკლესიას, იგი მიიღებს მას სულიწმინდის წიაღში, რამე თუ ეს სხეული არის ანაბეჭდის სულისა, ვინც შერყვნის ანაბეჭდს ვერ ეზიარება პირველ სახეს. თუ კი ვამბობთ, რომ სხეული ეკლესია და სული ქრისტე, აქედან ის გამომდინარეობს, რომ ვინც სხეულს შეურაცხყოფს, ამავე დროს შეურაცხყოფს ეკლესიას, ხოლო ასეთ პირს არავითარი ზიარება არ ექნება სულთან, იგულისხმება აქ ეკლესიის სულთან, ანუ ეკლესიის დამფუძნებელთან, ეკლესიის როგორც სხეულის ცხოველმყოფელთან, ესე იგი არავითარი ზიარება არ ექნება მასთან, რომელიც არის იესო ქრისტე. Და ამავე ძეგლის სხვა ადგილასაც ხილულ ეკლესიაზე თქმულია, როცა ჩვენი ეკლესია დედა გახდა, როდესაც მას შვილნი გაუჩნდა. ეკლესიოლოგიურად ისიც საინტერესოა, რომ ნათლისღება ამ ქადაგებაში წოდებულია როგორც ბეჭედი, რომელიც შეურყვნელად უნდა დავიცვათ, სადაც პავლე მოციქულის ღვთისმეტყველება, ესე იგი, აშკარად მშხავდება. ნათლისღების გარდა ამავე ძეგლში სინანულის საიდუმლოცაა განჭვედილი და სინანულის საიდუმლოს მხოლოდ ამ ქვეყნიურობით შემოსაზღვრება, რაც ეკლესიური სწავლებაა, რადგან აქაც თქმულია მე-13 თავში: ხოლო ამიერიდან ზმანო შევინანოთ და ვიფხიზლოთ სიკეთისათვის, რადგან სავსე ვართ ყოველგვარი სიცრუითა და უკეთურებით. აღვხოცოთ ჩვენი წარსული ცოდვები და სულის სიღრმემდე შევინანოთ, რომ ხსნა მივიღოთ. ვიპირფერებთ კაცთა წინაშე, ვესწრაფოთ, ვაამოთ ჩვენი სიმართლით არა მხოლოდ ჩვენს თავს, არამედ გარეშეთაც, რათა სახელი ღვთისა არ შეიბილწოს ჩვენი მიზეზით.
ან კიდევ დაუშვათ მე-16 თავში. ამგვარად ძმანო სწორედ ჟამია სინანულისა და ნუ დაუკარგავთ ამ შემთხვევას. მივიქცეთ ღვთისკენ, რომელმაც გვიწოდა ვიდრე მზად არის უფალი, რომ შეგვიწყნაროს. Da ჩვენ სანამ ამ ქვეყნად ვიმყოფებით და დრო გვაქვს სინანულისა, მთელი გულით შევინანოთ ბოროტება, რაც ჩვენი სხეულით აღვასრულეთ, რათა გვაცხოვნოს უფალმა, რამე თუ ამ ქვეყნიდან წასვლის შემდეგ აღარ ძალგვიც არც ახსარება, არც სინანული. Da დასასრულა აღნიშნავთ, რომ ამავე ქადაგებაში მოსალოდნელიც იყო, გაცხადებულია კეთილსაქმეთა გადამწყვეტი მნიშვნელობა სულის ხსნისათვის. Და ავტორი ხაზს უსვამს, რომ ცოდვათ მიტევების ერთადერთი გზაა მოწყალება, რომელიც მისი სწავლებით უფრო ფასეულია, ვიდრე მარხვა და ლოცვა. Კერძოდ, კლიმენტი ამბობს, მოწყალება ღირსშესანიშნავია, როგორც ცოდვათა მონანიება. Მარხვა უფრო ფასეულია, ვიდრე ლოცვა, მაგრამ მოწყალება კიდევ უფრო მეტად ფასობს ორივეზე. Სათნოება ცოდვათა უმრავლესობას გადაფარავს და ლოცვა, რომელსაც წრფელი სინდისით აღვავლენთ, გვიხსნის სიკვდილისგან. ნეტარია ის კაცი, რომელიც სრულქმნილი გახდა მათში, რამე თუ მოწყალება ამსუბუქებს ცოდვას. Ჩვენს აღნიშნული ძეგლის ასეთ ზოგად განხილვას ამ ბოლო შეგონებით დავამთავრებთ. Გმადლობთ ყურადღებისათვის.